სალამი ოქრო ხალხს, როგორ ხართ გოგოობა და ბიჭობა? ბეთლი დაიდო, ჩვენც ჩავუჯდეთ ვუყუროთ. თოლო და ენჯელაი სასწაული დულოს წინააღმდეგ რთული გამოცდა ელოდებათ ბიჭებს. შევქმნათ ხმაური! ფინალური მატჩი და აქ რა ხდება? ორი ფეხბურთის რეფერენსები ხო იცით როგორც მიყვარს. ეს რონალდოს ფორმითაა. პირველ ბოდიში ძმაო. ბოდიში. მე ვასებოდი ხოლმე, მაგრამ უკვე წააგე. რაუნდი! კამის რა არტისტები ჩემგან ქალის მაისურია? გამარჯვნივ! Hey, hey. ია! Angela. სად დამიდგა? თოლო და აი, ყურსმენები არ მიკეთია. ერთი წამ, ერთ წამ, ერთ წამ, ლუდის გახსნაში გავარდი. ბოდიში, ბოდიში. ვერ არის კაი ამბო. კაი. ია! ისე გაიქენი რომ გააჯვი პოდკასტებიდა შენ ახლა ინანე მე იმ დროსაც მაგრამ მეკიდა. მართლა გეკიდა? მოიცა, მოიცა. ესენი ეს თოლც ხო 4-3-3-ის წევრი იყო თუ სწორად მახსოვს და ძმა კაცობდნენ. სავარ ჰომ ხო ეგ გამიგე. მეკიდა. ბიჭო, კამი შენ გინდა? მე მინდა. აუ არა, მე მინდა. ხო, კაი. კაი, კაი, კამი ბაი ბაი. რა დღე გაგითენა შენი ოპი ენჯელაი. ტარიფი რო იყო იქნებოდი ლაი ლაი, ცუდი Wi-Fi, ჭედავს AI. Okay, okay, check it. ზეწარს ვაფარებ ცხედარს, ვისი შოუ გინდათ, მაგრამ მე შეგიცვლი სცენარს. ხო იცი მთავარია არ ვაწყენინოთ სცენაკს. სახით გახეხინებ თქვენ ორს მონოჰოლის სცენას. დღეს ვიქნები რობერტ ჰანსენი და ტყეში გაგიშვებ. მერე აზარტისთვის თქვენზე ნადირობას დავიწყებ. ახლოს მოიწიე შეხედე როგორ ეშინია. ცხვირზე არ გიკაიფები, კამი ნუ გეჩინია. მე ძალიან მდელი, კამი ძალიან ბრძენი, რას იზამენ ესენი, მე თუ რამე არ ვქენი, ჩემი ბრალი რამდენი, მე ვარ შენი დამტენი, გაიხსენე რა ვქენი, წარმატება ვარ თქვენი. რამდენი მიგონდა მეთქო, მაგრამ დავუტოვე ჰეითერებს სათქმელი. არა და მეგონა მთავნა თესლი ფლოუ და კიდე პანჩები. გაეტენილი დავდივარ, განავზივარ ერთ ადგილას და მიზახედივა უნდა მოსვა ასურელი კაცები ფექს. ეგონა ძალიან ბევრს ვიცი მექნებოდა ცერცკის კილი თქვენც როცა წერდი თელონებოდით უფრო მეტ ჩემგან მაგრამ გარემოება მომიწყობენ და ჩიკი ჩიკი არ მომდება დანს. არავის შკუაზე მე არ დავდივარ, ამათი ბრალია თორე კულტურული მასტი ვარ. თავი კი არა ძმა საკერთ თესლი ლამინატია. ისე შენ ძმობას ვიცავარ მართლა კაი თავი გაქვს. Bad boys, bad boys, what you gonna do? What you gonna do when we come for you? Bad boys, bad boys, what you gonna do? What you gonna do when we come for you? მოდი ვნახო ჩემი ხმა რამდენად სანდოა, შენ თუ ხარ ადონისი ხალხში მე ვარ როკი ბალბოა. სულ თქვა შეგეკვრებათ ყველა ზაგერთ წყალქვეშ ვარ მგონი ვერ წაიღებს ესებ ჩემგან ეს განდონი პლანქტონი. შენით მიგეღწია ბიჭო იქნებ მარტო რამეში. მე ვარ ამის ბიძია მე წავიყვანე ქალებში. ვიცოდი რომ იტკებოდი მოსკა დაიწყებდი ტყუილებს. ძმაკაცი გავწირო მერე რა ვასწავლო შვილებს. ნინა დრამას ქმარი რო დაგიდგეს რას ეტყვი შენ პირისპირ მაქსიმუმ აერიდო ან კიდე რა გაახსენდა? ნინა დრამაზე, ნინა დრამაზე რა, ნინა დრამას ქმარზე ქონდა ფანჯი. კაი იყო. ბილი ჯინ მერე გავაცამი გამარჯობა სამი my name is ავთო but you can call me ია, ჩემი იდეა იყო რომ ვაფშე აქ გამოხვედი. ჩემი პროექტი ხარ პროსტა სოყელშია მოხვედი. ტელეფონზე ვარჯიშობ და ვიგებ ხო არ გწხვენია. ჩემი პარა არ მინახავს ბიჭო სამი წელია. მე ამ ღამეს დიდხანს ველოდი, ძველ ამბებზე რო გიმღეროდი. რა დრო იყო მოსკა რო არ იყო მელოდი. ბევრი რეფერენსია. რაუნდ! კაი იყო, არა, რა პირველი რაუნდისთვის ძალიან კაი იყო. თან აშკარად მომატებული აქვთ ბიჭებს. პირველი ბეთლისგან განსხვავებით. ეიო! განსხვავებით რა, შედარებით. გავაგრძელოთ! შედარებით უკეთესი იყო, არა? არტისტები ჩემგან მაგრამ აქ ცხადია, ცხადია. ხო, ვერ არის კაი. ცხადია, ყველა ამათ ველოდებოდით ამ დუოს, მოსკას და კამის და ბიჭო, ამათაც იმდენ დაწიეს ეგ თამასა. მეოთხე ფინალში ისეთი სიგიჟეები აკეთეს. ანუ ჩემი კრიტერიუმებით. რო რავი, აი, განა რა უნდა იკისრონ აქ ისეთი, რომ რაღაცა გაოცებული დაგტოვონ. მაგრამ მაინც ელოდები რა, რომ აი რაღაცა მაგარი უნდა ქნან. და ყოველ ჯერზე გაქვს ეგ განცდაც. მაგრამ პარალელურად, რავი, აი კაი, მაგაზე მაგარი რაღა უნდა იყოს, ვიდრე წინა ბეთლის მესამე რაუნდი იყო. მაგრამ Come on boys! აბა ვნახოთ. ნახოთ, აჯობეს თუ არა თავის თავს თუ აჯობეს. მოსკაცმა უნდა მოგიკლა აქ ინტრიგა დიდია, მე თქვენი ხვიჩა და გოჩა მაგარი ყველაზე მკიდია. უკვე მეორე წყვილი, ვიზეც არ ვიცი რა ვწერო ნო ნეიმ ოფილი. შენ სად იყავი აქ მე რო ვწერდი და ვწერდი შენნაირებს ვიშორებდი რა ბეთლი. გუშინ პირველად ნახა ქალის მკერდი. Yeah, კამის ვეუბნები დამანახე ვინეები და იმახსოვრეთ ბავშვებო ჩვენ ვართ თქვენი ბიძები. თვალებს რომ იქაჩავ ზედმეტად შეხვედი როლებში. ნაფოზარო პირველად მე წაგიყვანე ბოზებში. ვერაფერს ვერ გამი მოიცა. რომელმა გაურტყა ეხა? ამას ჰქონდა წინასწარ defense punch-ი თუ მოსკამ გაურტყა რომ მაგას იტყოდა და საინტერესოა. რასაც ვიზამ, გადაგირთხამ, პროსტა კითხავ. გიოს დანახვაზე ხო არ სქვირთავ, არ გაცირავ, მაგრამ იწევ, აკვანს ღირწევ, გაძლევ სივრცეს, რო გაიქცე. ზნაური ფლექსის ავტორი მე ვარ ჩემთვის, მე შევეცი არასწორებს, მაგრამ ვარ ჩემთვის. ბევრზე მეტი სქილი ავწონი, მერე ვარ ჩემთვის. პირში თუ მოგეცი ჩათვალე რო ისევ შენთვის. ენჯელა ის შენი თქვი რომ შენი სისხლის სომხურია, შევეცი ცარუკია, სულ ჩაგიდებს ფურია. ახლა გეტყვი ზუსტად აქ რა არის ჩემი ბრალი, შენის ვერასოდეს იამაყებს ერევანი. რაღაც ვერ გაიგეთ და მოვლენებს შემორჩით. და მე მგონი თქვენ რუსიას ევასებით სხვა ბონჩი. თქვენნაირი გეი პარა ისტორიას არ ახსნობს, ვენტუსაძე უკეთესი არ მოგეტყნათ არასდროს. უკაცოდ ორი გადგილიან მეკობები ვარ კარიბიან მოსკვა და კამი გასწავლიან და თქვენ ნორმებს გადადიან. ფომეში თემაში სარგო თემაში ფეცავში შენ დაგაბრუნებ სენაკში შენ კიდე გაჯვიშ სევანში. Yeah, მე ვიყავი შენი ძიძას და ბიძას და ბიძას და ვისგას და ასეც რომ აქ დგას. ბეთლის მერე ბარში დავლევ ტეკილას და თუ გინდა დაგამუღამებინება ბარსაც. შენი ფანჯის ნეტა რატო იყო ნაცნობი? ხელწერა არის ვიღაცის მე ასე მგონია. იმდენი რამე გათხოვეთ ბოლოს შენ გათხოვდი. საღო კამი შეჩე მაგრამ თესლი ფანჯი გქონია. ანუ ყველა მივხვდით ხო? ძალიან კაია. ფანჩები ვახარისხე ფიქრი ტვინი გადამეწვა, რა დამეტოვებინა და შენთვის რა მომეცა? თოლოს ფლოუები სადღაც განაგონია, საღოლ მოსკა შეჩე მაგრამ თესლი ფლოუ გქონია. ტაიროს და ვენტუსას ვეუბნები, ჰერმიონას მოთხრა გინდოდა წუხილის განოხრავდი. ჩვენზე კარგად არავინ იცის რა მძრებელ ხარ, გამორიცხულია ჰერმიონა შენ არ მოთქრავდი. ჩემგან ამუღამე ფანჩი როგორ იწერება, მაგრამ დღეს ეგ არ გიშველი შუაზე რო გადაგწყვეტ. ფლოუ მოსკამ გათხოვა და ფანჩი მე მოგეცი. ნაფოზარო ბავშო იცი ლეგოსავით აგაწყვეტ. საჭირო კი არ ხარ დაგსინიან, მაგრამ თქვენნაირმა არიფებმა არ იციან. პროექტს ხო რო ასე ღადაობას მორჩეს, გაღლევებენ ვენტუსასთან გამეწლოვეს ორჯერ. თოლომ ერთხელ დაამუღამა და გადაწყვიტა რო ჭირდება თურმე რეფერენსი კაი რამეა. ლელა წურწუმიამ შემოგითვალა პატარა ბავშვი ხარ და გააჯვიო შენთვის უკვე ღამეა. მეც მყავს აქ სომეხი ძმაკაცები, მაგრამ ცავატანე მყლე არავინ ვიცი შენისთანა. რა გინდათ მონოჰოლში ან ამ დიდ თემაში? კანიაკი ტრაქში და იბეწლავეთ სახლში. კარგად გამიზრდია. ვა! ბიჭო, ეს ძალიან კარგი იყო ორივე პირველი რაუნდი ძალიან კარგი იყო, მაგრამ აი ოუ შოთის ფორმა. შოთი იყო მან შოთი თუ ეს ვატო არველაძის ფორმა ხო არა? ვატო არველაძე იყო, ირიცხებოდა ჰალ სიტიში, აღარ მახსოვს. მაგრამ შოთი რო იყო მწვრთნელი, მაგ დროს ხო არ წაიყვანა. ნუ არ მახსოვს. მაგრამ ნუ respect. რაღაც უნდა მეთქვა. ორივე ძალიან კარგი რაუნდი იყო, მაგრამ მოსკას და კამის აქ აი ძალიან სახალისო და ისეთი ფანჩები აქვს რა. აი ფანი ფანჩები. თან რაღაცნაირად ეს ბეთლი უფრო რაღაც, ნუ პირველი რაუნდები ძმაკაცურ ბეთლს, აი ძმაკაცურად რო იმას შვებიან და არა რაღაცა. ძალიან მწარე ჩაჭერები არ ყოფილა რა, ძმაკაცურად რაღაცებზე რო იღადავებიან. ისეთი ფანჩები უფრო იყო. კაი, გავაგზავნოთ. აღარ ვაგრძელებთ! ვერ არ კაი ამბავი. ვაგრძელებთ მეორე რაუნდი! არტისტები ჩემგან ხელმარჯვნივ! გადავდენით ან დაგდენით, მაგრამ არ გეგონოთ მეშინია თქვენი ვერ გამაჩერებთ რომ მქონდეს შემაკავებელი მოსვა რო ეს ველი დავაგდო ორი რეპერი კიდე გამიმზადეთ სხვები. გამიწახე მოსე უნდა გავყო თქვენი სხვები. ნოის ბრალია რო ბლატაობენ ეს შველები. მოსკა კარგად გახარა პაჭუნე ეგ თვალები. არ წივნ დაისივნენ ეს კაცები ყავყონები. შენი ბოლო იქნებოდა სპორტინგი ან ფურგონი. ხო რონალდო მე ვარ შენი ალექს ფერგიუსონი. ხო იცოდი მოგიწევდა ჩემ თვალებში შეხედვა ეს არის შიფუ თაი ლონგის საბოლოო შეხვედრა. ძალიან პერსპექტიულია მოსკა ჯანო ანანიძე. მართლა ხედა ვინ არის PVP-ს. ლონდარიძე. შენში ეჭვი შეიტანა ამ სკეპტიკოსმა. ვერ გაგზარდა ვერც დაფილვამ და ვერც ბოტანიკოსმა. 4-3-3-ზე ხმას ვერ ამოიღებ ხო იცი? უკან იმიტომ გიდგავარ ო ძმა კაცობა ვიცი. კამი მე ვთქვი ვაფშე კი აქამდე რო არ ვამბობდი. ხო იცი რომ ამათ პროსტა ვეშოლკებად უნდოდი. ხო გითხარი გადავტენი პირველი პეტლის საცდელი მეორეზე შემოვა და ვარ მაგარი მშიერი ამას როგორ შემატარე წავაქციე თასი. მე ვარ კამი მოსკა უდაბნო და კიდევ ეს ესე გონებას მოსკა მოგონება დარჩება. ჩემი ფურთხი თურმე აგერ დიდი ხანი არ შება. შენი პანჩი რო ამიხსნა დიდი ხანი დაგისდი, მაგრამ რაც გონია რას იცავს არც ერთი არ იცი. არ მოგვპარავთ ვინაობას უნდა აქ გახიოთ სახე. არ ვარ ანგელოზი მოვიჭერი ფრთები ნახე. ლუციფერი მოგეპარეთ მოგიმზადათ მახე. ისევ ორი მონადირე როგორ აქ რა ხდება? აქ რა ხდება ვერ ვხედავ. ანუ რისი რეფერენსია? ამათი ფოტოები არ არის? თავდათავ ბიკინი ბოტომს მე აქ გადაგიხევ. ერთი წამი. იმზადათ მახე ისევ ორი მონადირე როგორ გადავლახე. თავდათავ I don't know. არ ვიცი. ვიღაცებმა და სავარაუდოდ ბევრმა იცით. მაგრამ მე წარმოდგენა რომ აქ გავმაზეთ, ეს გავმაზეთ. ახლა უნდა გეს სკვიდვორდს გადავარწყავ ცხვირზე. მგონი კამის ეს მაგარი აშვებული ყავს. გოგოზე გადახვალ მოსკას დაფოლოვებული ყავს. შენ ხო UEFA-ს ფავორიტი ხარ, ნუ ფიქრობ ხმაზე. დღეს ან მე დაგიდობ, ან მოიგებ ჟიურის ხარზე. ხო და მოსკა რატო გაქვს მითხარი პირი დახურული. მიხვდით რომ ნაყინზე აქ დამუღამებული. ახლა მე განახებ ბიჭო როგორ უნდა წერო. რაკეთ მოიწია შენ კამის მარცხენა შენი ფორმა კლიპინა თავზე გადავდენო. შენ კიდე ექუსტელი პირია მოგიკარო თქვენზე. გამოვედი სანადიროდ შემოვჯექი ცხენზე. პროექტია დროა ხო და შემოგაბი ძეგლზე. უძლეველი არმადა ვარ და დაგიშვებ გემზე. ნაპოლეონი ვივიძე ცოლი ასე გვიწევს თორე არ ვარ იცი მტერი მოსისხლე. საფარ შევა მოწვევ ნონჩალანტი მაიკლ ლოლისე. აბი მელექობა სიბრალე. რა მაიკლ იცი მტერი მოსისხლე. საფარ შევა მოწვევ ნონჩალანტი მაიკლ ლოლისე. აბი მელექობა სიბრალებს მე კობრია მგონი. მაინც არ მოგზემს ის როდი შენ ელიზაბეთ სუონი. მოდი კამი ვუთხრა თოლოს რამე მედიცინაზე. კაი დაკალი ტრაკზე. კაი ხანია ორივე ავადმყოფია ვიცი თოლო მოგიწევს და არ ღვიო ჰიპოკრატეს პიცი. ჩემი ჩევები არ წყიე ბოზო. მე შექმენი და აღიარე ბოზო. ჩემ ძმაკაცს რატომ მოუგეშე ბოზო? ფანი მე ბეთლავე გამოდი ბოზო. Game 7-ია დღეს აქ ლეიკერსი ბოსტონი. მე ვარ ლარი ბერდი შენ ხარ კამი მეჯიკ ჯონსონი. მიემატა გვამეს ბოქსში დღეს ორი ძმაკაცი მოკლულია. აქედან სოლს ვერ წაიღებთ ილია თოფურია. რა მშვენიერი ბიჭებო, მშვენიერი. ამუღამებთ რა მაგრა არიან გაზრდილები როგორც ბეთლ არტისტები მეოთხედფინალიდან ნახევარფინალამდე მაგრად აქვთ მომატებული. ძალიან. გაასწორა, მშვენიერი. ეი იოუ! ჩემგან ხელმარცხნივ! ტინოს მით. გავიფიქრე ვუჯიკო თუ გავუწოდო ხელი, მერე ანგელოზებს ვკლავ როგორც დინ ვინჩესტერი. ხელები არ მიკანკალებს ორივე სტენი, თან ძმას ვეხმარები ვარ სემ უინჩესტერი. ჩამოვედი სენაკიდან ჩამოხვედი შენც. დავიწყე გამელოდება, გამელოდი შენც. დავიწყე რეპის კეთება და დაიწყე შენც. ბოლოს PVP-ზე გამოვედი, გამოხვედი შენ. განა პრობლემაა ის რომ ყველაფერში ბაძავ. პროსტა მართლა ვერ გავიგე, შენ რა ქმნილება ხარ, გადაგიარო თუ ვიამაყო დღეს იქ რომ მიდგახარ, მაგრამ თავი და ბოლომდე ჩემი დამსახურება ხარ. Yeah, არ გიხდება მიკროფონი ხო და მომეციმე. ჩვენ გავატასავებთ ფინალში და მოგვეწიეთ. ბონგში არ ეტევით დიდები ხარ ცოტა თორე ბოსის შვილი ვიყო ბიჭო მართლა თუ არ მომეწიეთ, გამიხედეთ slow flows კარი ესებს. შენ რომ მე გამაგდო ხალხი დაგიპატიესდებს. ჩემთვის რაც არ ბაზარი არ არის ბიჭო. იმიტომ რომ ყველა არ მეგულება, ვინც ამ ყველაფერს უყურებს და აკვირდება და რაღაც ესმის ამ რაღაცების, ნუ ცოტათი მაინც ჩემს გარშემო და გვისაუბრია ამ ყველაფერზე, ყველას თავიდანვე ჰქონდა, რომ აი ბანი ტაჰა versus კამი მოსკა ფინალში. და უცბად თოლო ენჯელა NGI რო აგდებს. ზოგს შეიძლება მართლა დაეპატიესდება. რა ქენი ბიჭო? რა ფინალი ჩაგვიშვა? ხუმრობთ. გამიხედეთ slow flows კარი ესებს. შენ რომ მე გამაგდო ხალხი დაგიპატიესდებს. ჩემთვის რაც არ ვარგა შენ ეძახი კაი ვერსებს. თუ გაინტერესებთ როგორ უნდა აი ესე. ვერ გავიგე რა არის გაუგებარი და ბოლომდე გაუღებ ჩემის გარე თუ ღია მაშინ წააცალე თავი და ფინალის სამზურები ჩვენი არის დღეს ხო იცი მე იქნები ჩემი ერი ვერ მოიგებ რახატო გაწირე თავი და თუ კი მოვიდო მე და შემოვალ და დღეს მე ვარ კაენი ჩემი ყმალი. Yeah, ეხლა მოგიხვებით თოლოს იმ პატარა მოგზაურობაზე როცა იყო 4-3-3-ში. დრისას ამარა ჭურჭელი რეცხა მაგდენი არ გაურეცხავ სახლში. უკვე დროს ვაკარგინებ და მალე გამიშვი ძმა. წაგების გრაფაში ნულიანი გაიზრისა. გამახსენეთ როგორია თქვენი სტატისტიკა. PDM-ის ნულიანი ჩვენთვის არის დირკა. ეხლა გეტყვი. შენთან ბეტლი განა მეშინია, იმიტომ რომ თესლი MC ხარ. პროსტა პირში რომ მოგაწვდი შუა მონოჰოლში, მერე ვიცი ისევ ჩემი დასაწყნარებელი ხარ. თოლოს მების თესლი სტილი აქვს. ეგ ნანეტია, თუ ჟონეტია, კაბრიოლეტია, თოლო პოეტია, ოღონდ პიზდეცია, თანაც დოცენტია. ჩვენ დონემდე ვერ ავლენ ამ უნიჭოებს, ქვდენი აჭუჭოს წელავენ ტყუილად და ვერაფერს ვერ შვებიან. ეჭელა იჯერ არა ჯერ არა ჩვენი ჭერია. უნდა ვიჯერო გული რო წავალ რაც გინდა ქენია. მეგაში მეგაცითე. მაგაცი მეგათხოვე, მერე შენ მაგივრად ხო არ ვიბეთლო თხოვე. მარტო იმიტომ უნდა გავაგდო დღეს ესენი, ფინალში რო არ ნახოთ შაკირას რეფერენსები. ახლა მიდი და ეძებე შენი მთვრელი პარა. მარტო დაგტოვა და აქედან ვერ გამოძვრები. ვიცი ჟიურიში არ გინდოდა ძვალი, მაგრამ დღეს უნდა დავტოვო თქვენ ორისგან მარტო ძვლები. ყველაფერი მე გასწავლე სულ ხელით გატარე. ფინალია ჩვენი ხო იცი და გაგვატარე. თორე გადაგივლი თვალზაც არ დავახამ ხამებ სხვასთან წაგებას ვერ გადაიტან და მე გაგატყავე. და შენ ჩემნაირი ძმაკაცობის ღირსი არ ხარ. განა შენი ვალი მაგ შენ თვითონ მისია ხარ. შენ არა ხარ ანგელოზი და არც პრინცი არ ხარ. პროსტა თაიროს ყელეზე დახვეული ფიფკია ხარ. ამნეზია მაქვს და დამავიწყდა წაგება რა. ვენტუსა რო წამოიწია მგონი გაგეპარა. დავანაწევრე და ნაწილებად გავიყვანო. ეგოისტი ვარ მარტო თავი უნდა გავიტანო. ო ძალიან კაი დასრული ქონდა ვინც დამღამათ გაასწორო. ეგოისტი ვარ მარტო თავი უნდა გავიტანო. ვანახოთ მონოჰოლს როგორ ვხვდებით მესამე რაუნდებს. შევკვრათ ხმაური! <coughs> იმით რა ქვია. Body language-ით მიხდით ხო? ვერ არ გაიმო. ე ე ე ე ე მესამე ნა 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 და ნა ნა რაც კაი ბიტი ჩანს. გადაგოიჭიდეთ აქ იმატებს წევა. დღეს მონოჰოლი ჰაერში აიწევა. ბიტზე კამიკაძე ბიტზე წევა. აქ იწყება არ დავიწყება. ვინ დარჩება ვინ გაფორმდება. ნასავდება იჯლა იბადება. სტილია კოსმოს გამეტების გვემართა. Let's go! მე დო dance flow ბენზო გადავიდა დენზე თქვენ ხო შეაგროვეთ ინფო ჩვენზე იარე წრეზე იარები ტანზე დამიძახე ტარზან ჯგუფების შორს შენობაში ყველაზე მშვიდი ვარ წვეთში ვაბაუსებ მასებს დავათო სექსი მოსკას დავანახოთ რეალური დენსი გამია ფეფრი რა ვქნა ასეთი ვარ სექს. ვაუ. ვაფშე არ მჭირდება ფლექს. ნა ეს ბარი ბიჭები ერთად გაიჩინენ და ეგონათ რომ რამით გამაკვირებდნენ მე. მე რო გადმოვიღო ჩემი რეალური სკილ. თქვენ კი არა ვერ გამაჩერებ და ვერავინ. თქვენ ერთხელ იფეთლავეთ იქნებ რამე გამოვიდეს მაგრამ რეალურად თქვენ ხართ ვაფშე არავინ. მეზობლების ფავორიტი ავთო. რეფერენსი მახსენება ნეტავის მივანდო მახსენება ეგ არ გააზრო, არ გააზრო, ბოლო ერთი შეკითხვა მაქვს ამ გონითო ბრატო. ხო. სომხური ზაქონები არტურ. კიდე კაი, კიდე კაი. წინიდან დანერას ვაზრობ ავთო. ავთო ხარ. არა, ამაზე ვიძახდი, არ თქვათ მეთქი ბიჭო. არ გააზრო მეთქი რამდენი ხნის წინ. და მაინც მივიდნენ აქამდე. აა. მეზობლებს ახსოვ ხარ, სახლში მარტო ხარ და ვერ გამოხვალ, მოსკა აქ ხო ხარ, სახლში მარტო ხარ. Don't say, please don't მახსოვ ხარ. ვინ ეს მოუტყანი შენი თავი, ჩემო კამი? არა წარა მარა თქვენი ანა ბანა მომეს და მე მარა მოსკა კამიკა და ფარა აქ ახლა მიწა თხარა და გათვალა ხალხი არის ფარა თუ არ ევასები აზრი არ აქვს თანაც ამეხა და შენი პარა უზნელი კლაქა პარა ჩემი სტილი განა თქვენი კიდეც ტანცარა მინდა მეტი ქილი განა დამანებე თავი თოლო იქნებ რამე უთხრა დავიღალე რავი ვაიმე. აი თაგის ზიკა მირა სირი ჩანხარ განახო მე ის ფილტი არ ვაქ თხოვო და პასპორტი მანახო. საღოლ ბიჭებო კი მართლა ისე კაი დაიყო. მოსკაც არ გეყოფა მარტო ჩემი ყლე რო წაიღო. რა ის მიდი მალე მალე გადამალე მალე კამი ეჯელ აი დამაცადე ამას ვაჯო ორი წამი. შენ ისე მართლა ფავორიტი ხო არ გონია თავი თქვენ ორისგან გამოვთანე თავი ძოზე მესაკრავი. რამდენი პოეტი რამდენი უნიჭო ბევრია რეპერი. ეს ორი ტყვეა გეცდობათ, ხო? მარტო აქ ორი განდონი და 12 კი არა ეს ორი ჰუ. აბა რა ეჯელა იმ ბიჭობთები გაშალა. ნაის, ნაის, ნაის. ამან დაშალა. მიდი მომიძიეთ რამე მასალა. აბა რა აღარ გამოგივად გამარჯვების მიწერა. ხალხმა გადაწყვიტოს ძალიან მოგიგებთ თუ ისე რა. რაუნდ. ო! ბიჭო, გამარჯვებული კი ვიცი ამ ბეთლის მე არ. მაგრამ ეგრე ცხადადაც ვერ იტყოდი რა, რა ძალიან ცუდ მომიჩნდა პაუზა ბიჭო, რა ხდება აქ? ელოშას თეთრი ბურთი უჭირავს და იმას უყურებს. პინო ელოშას უყურებს რო რა შვებიო. ამ ძმის სახელი დამავიწყდა, არ რეაქტებს ხოლმე ჩემზე კარგად. და სასიამოვნო საყურებელია, არ მახსოვს უბრალოდ მართლა რა ქვია, გადადით და ნახეთ. კაი ჯიგარი ტიპი ჩანს. კაცი ცოტა მოწყენილი ჩანს, რაც ძალიან უცნაურ მომენტში დავყავ. კამერა რა, ყველაზე ძალიან ისე კამერა. What happened? ბოლო თურმე პროსტა მოძრაობა. რაუნდი! არტისტები! ვერ არის კაი ჩემგან აბა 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 აბა. ამ ბავშვებს გადავრუბენ ჩემ წინ უნდა დადუმდე სად არა გადავუგდე და baby დავაბრუნე ამ ბიჭს ვერ გამოდის და ეს ვერ გადამწონის ამ მწვერვალს ვერ გადმოდის ვერ უძლებ როგორ მოფრის. ანგელოზის თვალება მებარება უკარება მაგრამ მაინც არა ხო არ დაგება თუ გინდოდა ამ სეზონის წაღება და დადება ანგელოზი ხარ მაგრამ რატო შეგასინა თვალება? გონია რომ ბიზნესია ეხლა თუ კი გარე პატას ვაკაცებთან გარე გადა მერე მოსკოვ ჩაკეტა და გარები გადაკეტა თუ აკეთებ გააკეთე ნუ გაგარებ ჯერ გაჩეკე და გამივიდი ჩაკებე. ერთ წამი ახლიდან ეს მომენტი. წაღება და დადება ანგელოზი ხარ მაგრამ რატო შეგასინა თვალება? გონია რომ ბიზნესია ეხლა თუ კი გარე პატას ვაკაცებთან გარე გადა მერე მოსკოვ ჩაკეტა და გარები გადაკეტა თუ აკეთებ გააკეთე ნუ გაგარებ ჯერ გაჩეკე და გამივიდი ჩაკებე. თან აქ არ ვარ გავარ და ვარ მაგრამ დაგახვალ და ნახავ ხვალ დღეს ვინ გავარ და ჩალავ და ბარგი მისი ვინც გაბაგა პანტერას ხარ ფლოუ თითქოს ვაკანდა. მე რასაც გიშავებ იცოდე ბიჭო რო სულ რომ მოინდომა ვერ უზავ შენ თავს ძალა არ ვიხმარე ხერხი მოვიტანე მაგრამ გაირკვა რომ ვერ თუ საქმე ხავს ამის ფონზე შენ ბედავ რომ წინ დადგე და მაინც რომ წერო შენზე. ესეთი რა დამუშავე ფლოუს რომ აფიქრებს ასეთ ყლეობებზე. ქალთან როცა წახვალ არ უნდა დაიბნე ძმა რეფერენსებს ჩაგიყრი რა როგორ უნდა ქნა. ბარედავ თვალე და ბარემ თან ამის მოსავალსაც ავიღებ მალე. იდექით კარებთან აქ არ მოხვიდე და პირველი ვის დავაჯვა გაითვალეთ. შენ უკვე გაჯვიდე შენი ჯერია პანჩი თუ როუსტი რა გირჩევნია. ფუ შენი ორივე ამირე ვიე და ბიჭები ცოტათი დაიბნე ვია. მეუბნება არ გამწირო. ცოტა დამინდეო. თავია მარიდეო. მერე მესაც წავიდეო. აუ აუ. და კარები გამიყეო. მე თუ არა გამიგეტყვის მთელი გული გაგინეო ასტი კიდე ასტი თუ გასტი გაცლი არ გაგიშვებ თუ გამსტი დახშლი ნაწილებად ხარ ფასლი ეწვალე ეწამე მოგება მაგრამ ვერ გამსტი. თქვენთვის ეს არ არის დასასრული მაგრამ მიხვდებით ამასაც დრო რო გავა. ანახე თაიროს გადაეცით ასე უნდა მოკლავ უკან თვალ ორ დავა. უნდა გავაგრძელო წასულებზე არ ჩერდები რაც არ უნდა არ მეცალოს. სახეზე იმდენი ფანჩი და გაცალე ნეტავ ასე მტერი დაგეცალოს. მიდი ხო შემერე მებერო უპერე რეპერო არ მეფერო ნუ გემერო ვარ ცადო გადამემტერო ხარ ჰეტერო მაგრამ გინდა რომ თაიროს მოეფერო შენ რეგვენო და გინდა თურმე ენჯელაი შეტენო. ენჯელაი თესლი რეპერია იძახის რომ უნდა გაგვაჩეროს. ენჯელაი არის სიახლოვას მოწმე. უნდა ყლეობები დაგვაჯეროს. დავიღალე უკვე აღარ მინდა არ ჩემი და არ ჩემი სახის დანახვა და როგორც გოგოს ყლე მეგობარს დეიძე გინა მიოკებ რო უნდა გაჯვა. ვიცი გისწორდება ჩვენთან ბეწვი რო გვაქვს მაკაცებში თესლად იტასავებ და როგორც ყოველი მეორეც უკნა მე გიხმარ და ამით შენ იბლატავებ. ჩვენთან თამაში არ ღირს ჩათვალეთ ეხლა ვარიგებ შვილებს. ეს სეზონია ნარდი რადგან მე და მოსკოვ ვაგორებ წყვილებს. ოუ! ოუ! აბა დუშეშსაც თუ დასვავთ ბიჭებო, წყვილებს თუ აგორებთ, დუშეშსაც თუ დასვავთ ფინალში. გააგორებთ, ანუ ბრავო. ჭარს დაგიკრავთ. მაგრამ რთული გასაგორებელი იქნება. რთული გასაგორებელი იქნება. კაი. ხო, სიგიჟე ფინალი გველოდება ძმებო. გასწორა. შეიძლება, ბიჭო, როგორ ვთქვა, რომ ცუდი იყო, მეთქი ძალიან კაი იყო. მაგრამ რაღაცა თითქოს მეტი მინდოდა რა, თითქოს რაღაცა დამაკლა. არ მეყო თითქოს. მაგრამ კაი იყო, ძალიან კაი, ორივე ძალიან კაი იყო რა. ნუ მოსკა და კამი ცხადია თავისთავად ფორმაში არიან ტიპები და ესენი ამათ ძალიან აქვთ მომატებული რა. კარგი ფანჩები, კაი ფლოუ. ერთის ავთოს რეფერენსი არ გამისწორდა, იმიტომ რომ ადრეც იყო ნახმარი და თან რაღაცა ძალიან გატვრუხებული ის მაქვს. კაი მოკლედ, სულ ეგაა. დაგემშვიდობებით. Love you guys.